Social Luxel Twitter is დამფუძნებელი და ფინტეკ კომპანია ბლოკის აღმასრულებელი დირექტორი ჯეკ დორსი აცხადებს, რომ მისი პროგნოზით 2030 წლისთვის ერთი ბიტკოინის ფასი მილიონ დოლარს მიაღწევს, ანუ კრიპტო აქტივის საბაზრო კაპიტალიზაცია 20 ტრილიონი დოლარი იქნება, რაც დაახლოებით ამერიკის ეკონომიკის მოცულობის ტოლფასია. ამერიკელი მეწარმის შეფასებით ბიტკოინი ფინანსურ სამყაროში გამოჩენილი ყველაზე მნიშვნელოვანი ინოვაცია, რომელიც ადამიანებს ფინანსური თავისუფლების მოპოვების საშუალებას აძლევს, რადგან ბიტკოინის შენახვა ვირტუალურ სივრცეშია შესაძლებელი. მისი წარმართვა, მოპოვება ან ჩამორთმევა კი ფაქტობრივად შეუძლებელია. Როგორც დორსი ამბობს, ბიტკოინის საკუთრების უფლების გამოხატვის საუკეთესო საშუალება, რაც მას კასობრიობისთვის კოლოსალურ ღირებულებას ძენს. Twitter-ის დამფუძნებელი იმასაც ამბობს, რომ ბიტკოინი დროსთან ერთად ინტერნეტის დე-ფაქტო ვალუტად იქცევა, რომელიც ნებისმიერ სახელმწიფოზე და ეროვნულ ვალუტაზე მაღლა იდგება, რადგან ის არავის კონტროლს არ ექვემდებარება და არავის საკუთრებას არ წარმოადგენს. Soplios უდიდესი stablecoin-ის USDT-ის ემიტენტმა, ანუ გამომშვებმა კომპანიამ, უახლესი ფინანსური შედეგები გაასაჯაროა. 2024 წლის პირველ კვარტალში ტეზერმა 4 მილიარდ 500 მილიონი დოლარის წმინდა მოგება გამოიმუშავა, რაც რეკორდული მაჩვენებელია. როგორც კომპანიის აუდიტირებული ფინანსური ანგარიშიდან ვიგებთ, წმინდა მონაგების ზრდის დიდი წილი, კერძოდ მილიარდი დოლარი, ტეზერის საკუთრებაში არსებულ ამერიკის სახაზინო ობლიგაციებზე მოდის, ხოლო დარჩენილი ნაწილი კომპანიის საკუთრებაში არსებული ბიტკოინისა და ოქროს გაძვირებას უკავშირდება. წმინდა მოგების ზრდასთან ერთად ისტორიულ მაქსიმუმამდეა გაზრდილი ტეზერის stablecoin-ის USDT-ის საბაზრო კაპიტალიზაცია, რომელიც ამჟამად 111 მილიარდ დოლარს აღემატება. Გასული ორი წელი საფრანგეთისთვის რეკორდულად ცხელი აღმოჩნდა. ევროკავშირის კლიმატის სერვისის კოპერნიკუსის პროგნოზით კი 70%-ია იმის შანსი, რომ მომავალ ზაფხულს ტემპერატურა კიდევ ერთხელ საგანგაშო ნიშნულამდე ავა. განსაკუთრებით ლეტალური 2022 წელი იყო, როდესაც მაღალ ტემპერატურასთან და თბურტალღებთან დაკავშირებულმა ჯანმრთელობის გართულებებმა მხოლოდ ესპანეთში 11.300 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა. რისკის პრევენციისთვის ესპანეთის ჯანდაცვის სამინისტრომ ახალი რუკა შეადგინა, რომელიც ტემპერატურის მატებასთან დაკავშირებით უფრო ზუსტ გაფრთხილების სისტემას უზრუნველყოფს. გასულ კვირას ესპანეთმა ჯანმრთელობაზე დაჭარბებული ტემპერატურის გავლენის პრევენციული მოქმედებების ეროვნული გეგმა ამოქმედა, რომელიც 30 სექტემბრამდე იმუშავებს. თუმცა თუ ცხელი ტემპერატურა ოქტომბერში შენარჩუნდება, გეგმაც გახანგრძლივდება. აღსანიშნავია, რომ ეროვნული გეგმა ესპანეთმა ჯერ კიდევ 2004 წელს შეიმუშავა, რადგან 2003 წლის მოულოდნელად მაღალი ტემპერატურისთვის ევროპა მოუმზადებელი აღმოჩნდა. წელს სამინისტრომ ახალი რუკა წარადგინა, რომელიც ქვეყანას 52 პროვინციის ნაცვლად მეტეოროლოგიური ჯანდაცვის 192 ზონად ყოფს. ახალ რუკაზე ასახულია სიცოცხლისთვის საშიში ტემპერატურული ზღვრები, რომლებიც პროვინციიდან პროვინციამდე მნიშვნელოვნად განსხვავდება ერთმანეთისგანაც ახალი უფრო დეტალური რუკის შესადგენად მთავარი მიზეზი აღმოჩნდა. 18 მაისს გერმანიის პოლიცია მიუნხენის აეროპორტში საზოგადოებრივი წესრიგის დარღვევისთვის კლიმატის 8 აქტივისტი დააკავა, რასაც აეროპორტის დროებითი დახურვა და 60-მდე ფრენის გაუქმება მოყვა. ინფორმაციას როიტერი ავრცელებს. როგორც პოლიციის სპიკერმა ბრიტანულ მედიას განუცხადა, 6-მა აქტივისტმა თვითმფრინავის ასაფრენ ბილიკზე წებო და ასხადა თავი მიიწება. მისივე ინფორმაციით აეროპორტის ორივე ასაფრენი ბილიკი ამ დროისთვის ღია და თვითმფრინავებს იღებს. პროტესტზე პასუხისმგებლობა ორგანიზაცია Last Generation მაიღო, რომელსაც მსგავსი ტიპის დემონსტრაციები აქამდეც ჩაუტარებია. ორგანიზაციაში აცხადებენ, რომ ადგილობრივი დროით დილის 4 საათსა და 45 წუთზე პროტესტის მიზანი თვითმფრინავის შეფერხება იყო, რითაც ისინი ბერლინის გადაწყვეტილებას აკრიტიკებდნენ, რომელიც მათი ინფორმაციით ავიაკომპანიებს რკინიგზის ხარჯზე ასუბსიდირებს. Sadreo ვაზის ჯიშების რთველი სიცილიაში წინა სეზონთან შედარებით 10 დღით უფრო ადრე დაიწყო. იტალიელმა მწარმოებლებმა ყურძნის კლეფა წინა წლებთან შედარებით ადრე დაიწყებს. კომპანია Superior Pippo სიცილიაში ყურძნის კლეფა 11 მაისს, ანუ წინა სეზონთან შედარებით 10 დღით ადრე დაიწყო. კომპანიის წარმომადგენლის Pippo Kagias თქმით, მოცულობა ამჟამად შეზღუდულია. საუბარია ათეულობით ბადონზე, რომლებიც ყოველ მეორე დღეს გაიგზავნება შიდა და უცხოურ ბაზარზე. თვის ბოლოს მოცულობები გაიზრდება, ამიტომ მარაგი მუდმივი და უხვი იქნება. სპეციალისტები აღნიშნავს, რომ მოთხოვნა დიდია, უფრო დაბალანსებული კლიმატი მოხმარების რეგიონებში წევს იმპაქტზე პროდუქცია უფრო ძვირი იქნება. კომპანიას, რომელიც მდებარეობს კატანიის პროვინციაში, აქვს 70 ჰექტარი საადრეო ყურძნის ფენახი, რომელიც იკრიფება ივლისის ბოლომდე, ხოლო შუაგვიანი ჯიშების ისეთის როგორც ჯიშიც არის იტალია და სხვა უწიწ ჯიშების რთველი იწყება აგვისტოში და ზოგიერთი შობამდეც კი გრძელდება.